მშვიდობის საქმის კურსი განაგრძობთ ჩვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღობა, გვიყურებთ ევროპილოს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ერეთის და ციტრუსის საშუალებით. 102.7 მომხმარებელს რეფინანსირების განაკვეთები მიმუსაცხებზე საპროცენტო განაკვეთი 1%-ით გაიზრდება. საზოგადოება და ბანკებმა ცვლად საპროცენტო განაკვეთები მიმუსაცხები მიმოიხილა. 2019 წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით ასეთი 102.7 სესხი მიგაცემული, შესაბამისად სესხებლებს საპროცენტო განაკვეთი პროცენტული პუნქტით 8.5%-ამდე გაიზარდა. დღესდღეობით ცვლად საპროცენტო განაკვეთები მიმული 5.3 მილიარდ ლარის მოცულობის სესხია გაცემული 1 აგვისტოდან 1 სექტემბრამდე. გაცემული სესხების რაოდენობა გაიზარდა 4400-ით, ხოლო მთლიანი პორტფელი 5.45 მილიარდიდან 5.31 მილიარდამდე. რაოდენობრივად პირველ ადგილზეა უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხები. რეფინანსირების განაკვეთზე 1 სექტემბრის მონაცემებით 37.500 სესხია მიბმული, საშუალოდ 9.9% განაკვეთში. 33.100 ხელშეკრულება გაფორმებული ბიზნეს ესხების გასაცემად, სამომხმარებელ ნაწილში კი 28.300 ხელშეკრულება გაფორმებული. ყველაზე მცირე რაოდენობით გაცემულია რეფინანსირების განაკვეთები მიმული ავტოსესხი. ამ სტატისტიკის და სტატიის საჭიროება დღეს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა გააჩინა, რომელმაც როგორც მოგეხსენებათ, რეფინანსირების განაკვეთი 1% პუნქტით 8.5%-ამდე გაზარდა და ცხადია გადაწყვეტილებას განმარტებებიც მოაყოლა. დავიჯერე ღონიჩა გვეყენებს საქმის კურსში. დავით, გამარჯობა, გისმენთ. მოგვიწვით ლარის გაუფასურების ამ ეტაპზე არსებული დონე თავის მხრივ მოქმედებს ინფლაციაზე და სწორედ იმიტომ რომ ფასების ზრდა კიდევ უფრო არ გააგრძელდეს, ინფლაცია მიმ 6.4%-იან ნიშნულ საგრძნობლად არ გადააჭარბოს, მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა განაკვეთი გაზარდა. სწორედ ასეთი განმარტება მოვისმინეთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგან დღეს, რომელიც ვარაუდობს რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირებასთან ერთად დღევანდელი გადაწყვეტილება ლარის გამყარებას ხელ შეუწყობს. ასევე მან ის მიზეზები განმარტა, რის გამოც ლარი ბოლო ტოებია უფასურდება. ეროვნული ბანკის დღევანდელი გადაწყვეტილება ცოტა ხნის წინ პრემიერ-მინისტრმა შეაფასა. მიმდინარე წლის სექტემბრიდან ეროვნულმა ბანკმა დაიწყო პოლიტიკის გამკაცება, რაც მიზნად გაცვლითი კურსის გაუფასურებიდან მომდინარე ინფლაციური ზეწოლის განეიტრალებას ისახავს. ბოლო ორ ხდომაზე საპროცენტო განაკვეთი ჯამში 1% პუნქტით გაიზარდა და როგორც გადაწყვეტილებაში იყო აღნიშნული, პოლიტიკის გამკაცება ინფლაციაზე გაცვლითი კურსიდან მომდინარე ზეწოლის აღმოფხვრამდე გაგრძელდება. მოდით არ დავარიცხოთ, რომ ის რის გამოც თქვათ ეხლა გვაქვს ნომინალური ეფექტური კურსი გაუფასურება ლარისა, იყო შედეგი საგარეო შოკისა, რომელიც ქვეყანამ განიცადა, ხო, იქიდან გამომდინარე, რომ სანქციების შემოღების მერე ჯერ კიდევ მანამდე სანამდე კონკრეტულად შემცირდებოდა შემოსავლები, გაჩნდა მოლოდინები, რომ ეს შემოსავლები შემცირდებოდა. რა თქმა უნდა, ფაქტია და ეს არის მაკროეკონომიკის ლოგიკა, რომ ეს მომავალ წელს უახლოეს პედაახლოებით 6 თვის განმავლობაში შეაფარხებს ეკონომიკურ ზრდას. თუმცა რა თქმა უნდა, ინფლაციაც არის გამოწვევა ჩვენი ეკონომიკისთვის და ეროვნულ ბანკს აქვს თავის მანდატი, რომელშიც მან უნდა იმოქმედოს. რავადებში შეიძლება ლარის გამყარებას ველოდოთ, ამ პროგნოზ ცხადია ეროვნული ბანკი წინასწარ როგორც ყოველთვის ვერაკეთებს, რაც შეეხება დღევანდელი გადაწყვეტილების ეკონომიკაზე გავლენას. კოვაგუენტაძე ეკონომიკური ზრდის მაინც და მაინც შეფარხებას არ ვარაუდობს, რადგან ეროვნულმა ბანკმა კომერციულ ბანკებს უცხოურ ვალუტაში მოზიდული სახსრების სარეზერვო ნორმა შეუმცირა და დოლარში დამატების თანხები ისევ ეკონომიკაში წავა. აქვე ჩნდება მეორე თემა, საბანკო რეგულაციები, რომელმაც გარკვეული უარყოფითი ზეგავლენა ეკონომიკური ზრდის მიმართულებით მაინც შეიძლება ბაიკონიოს. გვენეტაძე ამ კუთხით გარკვეულ ცვლილებებს აანონსებს. აანალიზებთ ყველა ინფორმაციას და ეხლა ვართ ზუსტად ამ პროცესში, რაც გვაქვს და იმისათვის, რომ პროცესი უფრო მარტივად დავხადოთ, რომ პროცესს მოვაშოროთ, თუ კი რაიმე ზედმეტი ბიუროკრატია არის, ჩვენ გვაქვს ასეთი გვაქვს ასეთ სურვილი, რომ ეს რეგულაციები აი ამ ხრივ დავამატიოთ, ისე რომ ის ძირითადი პრინციპი, რაც არის ჩადებული ამ დოკუმენტში, რაც ნიშნავს, რომ აიდებული უნდა იყოს ჭარბვალიანობა, ანუ სესხის მიღება მოხდეს იმ შემთხვევაში, როდესაც სესხის გადახდის საშუალება არის და გონივილად მოხდეს ამის შეფასება, დაცული იყოს.
კონკრეტულად ვისთვის და როგორ შეარვილებს 1 იანვრიდან ამოქმედებულ რეგულაციებს ეროვნული ბანკი? ეს დღეს კოპა გვანიტაძე საროთქვამს. ჩვენ დაზუსტებისთვის ასევე გვაინტერესებდა შეეხება თუ არა ცვლილებები 200,000 ლარამდე სესხების გაცემის ეროვნულ ვალუტაში დამტკიცებას, რაზეც სევის პრეზიდენტმა გვიპასუხა, რომ ამას საკანონმდებლო ცვლილებები სჭირდება, თუმცა მას არ დაუკონკრეტები აქვს თუ არა რაიმე ცვლილებების პაკეტი მთავრობას უკვე მზად. მედია დღეს ცხადია მხოლოდ ამ თემებით არ შემოვიფარგლეთ კოპა გვანიტაძის პასუხებს, სხვა თემებზე უკვე საქმის კურსის მთავარ გამოშვებაში გაგაცნობთ. ბექა, მადლობა. დათო ჯალაღონიას და გიორგი ხიშტოვანი PMC კვლევითი მიმართულების დირექტორია საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მასთან ერთად შევაფასებთ ცების გადაწყვეტილების დადებით და უარყოფით ხარებს. ბატონო გიორგი, საღამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში მინდა კითხოთ, თქვენ სანამ გადავალთ შეფასებით ნაწილზე, მოლოდინი როგორი ქონდა დღევანდელი მონიტორული პოლიტიკის კომიტეტის სხდომიდან გამომდინარე, გამართა თუ არა, ასე ვთქვათ, თქვენი მოლოდინი 1%-ის ზრდასთან მიმართებითაც გავიგეთ? ბექა, მოლოდინი იყო ერთმნიშვნელოვნად გაზრდა განაკვეთის. Ну, კითხვა იყო, იქნებოდა ეს 1%-იანი თუ 0.5%-იანი. შესაბამისად, მოლოდინის დის გამართა, მე არ ველოდი 1%-იანს დას, მაგრამ როგორც ჩანს, ინფლაციური წლები არის იმხელა, რომ ასეთი ცვლილება გახდა საჭირო. დიახ. სწორედ ეს მინდოდა. ზოგადად მოლოდინი როგორც გამომდინარე გადაწყვეტლება ეროვნულ ბანკმა გასაგებია, თქო, რა მიზეზებითაც მიიღო მისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. დადებითი ეფექტი, რომელსაც ორივე ამ შემთხვევაში დადებითსაც, რომელიც მოიცავს მათ შორის ინფლაციის ეწოლის შემცირებას, ლარის გაცვლით კურსთა სტაბილურობას ამ შემთხვევაში და უარყოფითსაც ეკონომიკის შენელება და ფულზე ხელმისაწვდომობა, ამას ყველაფერს დრო დაჭირდება, მაგრამ აი ეს დადებითი ეფექტები კიდევ ერთხელ თქო, დამატებითი დადებითი და უარყოფითი ეფექტები, რომელსაც თქვენ საავმოდ უახლოს 6 თვის პერიოდში უყურებთ და ხედავთ, რა უნდა მივიღოთ? კი ბატონო, მოდი დავიწყოთ უარყოფითით, შეიძლება მე უკეთესი იყოს დადებითი დასრულება. Ну, უარყოფითი ეფექტი მკისიერი არის ის, რაც თქვენ ახსენეთ, ბექა. 100,000 ადამიანზე მეც გაუძვირდა სესხი და ეს ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ არის მათთვის უარყოფითი ეფექტი. ეს ერთი და ცხადია, რომ ეს უარყოფითი ეფექტი შეიძლება შეფასდეს. რაც შეეხება დადებით ეფექტს, კი ყველა, ასე ვთქვათ, ტექსტბუკი გვეუბნება, რომ მონეტარული განაკვეთის ზრდა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ეროვნული ბანკის ხელში, რომ იმ შემთხვევაში თუ ინფლაციის მაჩვენებელი არის უფრო მაღალი, ვიდრე ის იყო დაგეგმილი წლის დასაწყისში, ამ პრობლემას გაუკვლავდეს ეროვნული ბანკი. შესაბამისად კი ინფლაცია დღეს არის ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და შესაბამისად ველოდებით, ოღონდ ველოდებით, როგორც თვითონ პრეზიდენტმა განაცხადა, მომავალ წელს და წელს გვექნება მაჩვენებელი, რომელიც აჭარბებს ამ მიზნობრივ დადგენილ მაჩვენებელს, ველოდებით ინფლაციის შემცირებას, მაგრამ როგორც ის არის, ეს ამავდროულად არის ქართული ეკონომიკის პრობლემა, ხო? ანუ ეკონომიკური ზრდის ის მაჩვენებელი ნებელია, რომელიც გვაქვს და მეტი გვინდა, ასე ვთქვათ, ანუ მხოლოდ ინფლაცია რო იყოს გასაგებია. უბრალოდ რა არის ის? რა კონტექსტი მინდა, ბატონო გიორგი? უბრალოდ რისი მომინდა ისეთ, რომ ინფლაცია დიახ, დიახ, დაასრულეთ და შემდეგ კითხოთ. კი. უბრალოდ დაასრულებ და რა შეიძლება მეორე, ესე იგი, დადებით ეფექტს, ეს დაკავშირებულია ჩემი პირადი მოსაზრებით წინა რეგულატორულ ცვლილებასთან, სადღაც უცხოურ ვალუტაში მოზიდული თანხების დარეზერვების პირობები, ასე ვთქვათ, შერბილდა. ჩემი აზრით, ირიბად, ეს არ ვიცი რამდენად გაფიცნობელია ეროვნულ ბანკს, მაგრამ ირიბად წახალისდება დაკრედიტება ისევ უცხოურ ვალუტაში, რადგანაც ლარიზაციის პოლიტიკამ და ეროვნული ვალუტის არასტაბილურობამ სამწუხაროდ გამოიწვია ის, რომ არამხოლოდ მცირე ბიზნეს და შინამეურნეობებს, არამედ შესაძლოა მსხვილი ბიზნესიც გადასულიყო უკვე ლარში სესხის აღების, ასე ვთქვათ, პოლიტიკაზე და შესაბამისად აღნიშნული ცვლილება, რომელიც ერთი მხრივ ლარში სესხს აძვირებს და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს ახალი ჭარბი რესურსი უცხოურ ვალუტაში, ისევ შეიძლება ლარიზაციის ნაცვლად, ასე ვთქვათ, ისევ დოლარიზაციის გზას დავადგეთ, რომელიც ერთი მხრივ ლარიზაციის მიზნებს ეწინააღმდეგება, მაგრამ მეორე მხრივ ლარიზაციის პოლიტიკას, ანუ მინიმუმ ჩრდილს აყენებს. კი, მაგრამ მეორე მხრივ, როგორც თვითონ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა განაცხადა,
დიახ, განაცხადა ამ შემთხვევაში ჭარბი რესურსი დოლარში, რომელიც შეიძლება მიეწოდოს ბაზარს, ეროვნული ვალუტის კურსის დასტაბილურება შეუწყობს ხელს, შესაბამისად, ასე ვთქვათ, ირიბი შედეგი ამ ყველაფრის შეიძლება იყოს დოლარიზაციის მაჩვენებლის ზრდა, ანუ ტენდენცია ზრდისკენ, რაც თავის მხრივ კარგად აისახება ეროვნული ვალუტის კურსზე, შესაძლოა უბრალოდ ისე დოლარიზაციის მიზანს დაგვაშოროს. ზია. ერთი ნაწილი კიდევ რაც არის, თქვათ, ამ შემთხვევაში ალბათ ერთია, თქვათ, რა ინსტრუმენტები აქვს ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს და მეორე როდის რა პერიოდში იყენებს ამ ინსტრუმენტებს. ხომ არ ფიქრობთ, მათ შორის არიან ექსპერტების ნაწილი, კნებოთ პოლიტიკოსები, რომლებიც ფიქრობენ, რომ რაღაც ეტაპზე ეროვნულ ბანკმა დააგვიანა, ასე ვთქვათ, რეაგირება. ისინი უყურებენ ცხადია ციფრებს, მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, მაგრამ თქვენ რა შეფასება აქვს? შეეძლო თუ არა ეროვნულ ბანკს აქამდე, ასე ვთქვათ, არ მიეყანა საქმე და ინფლაცია ზეწოლა ვარისკუშთან გამომდინარე უფრო ადრე დაეჭირა? მეც ვფიქრობ, უერთდები ამ ეკონომისტებს, მეც ვფიქრობ, რომ ჩარევა შესაძლებელი იყო უკვე ზაფხულის დასაწყისში, რადგანაც ყველა ის რისკი, რის შესახებაც ჩვენ საუბრობთ, თვალნათელი იყო. რა თქმა უნდა, შეიძლება კონტრარგუმენტის მოყვანა, თვითონ ბანკის პრეზიდენტი საუბრობს ტურიზმიდან შემოდინებების შემცირებაზე, რომელმაც თავის მხრივ გამოიწვია, ასე ვთქვათ, უცხოური ვალუტის შემოდინების შემცირება, რამაც თავის მხრივ გამოიწვია, მაგრამ 100 მილიონზე იყო და მე დაკორექტირდა და რა, მე ვიცი, მაგიტომ ამბობ, კი აქ, კი, მაგრამ ის რომ ეროვნული ვალუტის გაუფასურება ადრე თუ გვიან აისახება ინფლაციაზე, განსაკუთრებით სწორედაც ამ ლარიზაციის პოლიტიკის პარალელურად, ამაზე დიდი ნაწილი ეკონომისტების საუბრობდა უკვე წლის დასაწყისში და წლის განმავლობაში უკვე პირველ ნახევარში განსაკუთრებით ამაზე საუბარი. რა თქმა უნდა, პოსტფაქტუმ ყველანი უფრო ჭკვიანები ვართ, ვიდრე როდესაც, ასე ვთქვათ, ფაქტის წინაშე ვდგებით, მაგრამ მეც ამ გადმოსახედიდან, ამ ცვლილებების პირობებში ვფიქრობ, რომ ჩარევა შეიძლებოდა უფრო ადრე, რადგანაც ესეც სახელმძღვანელოებიდანაც კი შეგვიძლია ამოვიღოთ, რომ როგორც წესი ეფექტი ასეთი ჩარევების თვითონ ინფლაციაზე დგება მინიმუმ 1 ან 2 კვარტალის შემდეგ და შესაბამისად წლევანდელ მიზნობრივ მაშენებელს ერთმნიშვნელოვნად ავწდებით და უკვე თუ დავეციეთ, დაუბრუნდით იმ მაჩვენებელს, რომელიც დადგენილი იქნება 20 წელს, ისიც დაუბრუნდებით 20 წელს, მაშინ ეს ამასაც დაჭირდება ბევრი დრო. ხო, თან მით უმეტეს იყო ერთჯერადი ინტერვენციები, ჩვენ გვახსოვს, როდესაც ეროვნული ბანკი ახორციელებდა ინტერვენციებს და შეიძლებოდა თქვა სხვა ინსტრუმენტების გამოყენებას, მათ შორის ბევრ ეკონომის, მათ შორის თქვენც, როგორც ჩანს, ასეთი მოსაზრება გაქვთ. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. გიორგი ხიშტოვანი იყო PMC კვლევითი ცენტრის კვლევითი მიმართულების დირექტორი ჩვენი ეთერის, ჩვენს ეთერში. ჩვენ განაგზობთ გადაცემას კომპანია M კვადრატის გენერალური დირექტორი ირაკლი ბურდილაძე იპოთეკური სესხების მიმართულებით ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციების შერბილებას ელოდება, როგორც ბურდილაძე თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე. ჟურნალისტებს განუცხადა, აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით მუდმივი კონსულტაცია მიმდინარეობს შესაბამის უწყებებთან, მათ შორის ეროვნულ ბანკთანაც. ასახა შეიძლება გითხრათ, რომ იპოთეკური სესხების კუთხით ჩვენ ველით, რომ მოხდება შერბილება რეგულაციების, რადგანაც დღეს ისინი საკმაოდ მკაცრია. შესაძაც დეველოპერი ახორციელებს შენებარე პროექტს, აი ამ შენებარე პროექტზე თუნდაც ამ გამკაცრებული რეგულაციებით იპოთეკური სესხის გაცემა კიდევ უფრო პრობლემატური ხდება. ჩვენ საუბარობთ პირველ ეტაპზე სწორედ აიგრეთ წოდებული შეკრული პროექტის შეკრვისთვის არსებული მკაცრი რეგულაციების შერბილებაზე, რათა საშუალება მიეცეს ბანკებს თუნდაც იმ გამკაცრებული პირობებით გასცენ იპოთეკური სესხების შენებარე პროექტებს. ნესკრაჰესი ერთ-ერთი მსხვილი საფუძველია ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობის, იქაც მშვიდად მიმდინარეობს პროცესები. ამის შესახებ განცხადება ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურდავამ გააკეთა. მისი თქმით, ჭუბერში სამუშაოები გრძელდება დამხმარე ინფრასტრუქტურის მშენებლობის თვალსაზრისით. ამასთან ნათია თურდავამ აღნიშნა, რომ ენერგეტიკა კვლავ ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ საინვესტიციო დარგად რჩება. შეგახსენებთ, რომ ნესკრაჰესის პროექტი სვანეთში ჭუბერში ხორციელდება, მისი დადგმული სიმძლავრე 280 მეგავატია, საინვესტიციო ღირებულება კი 1 მილიარდი დოლარი. ნამოხვანი ჰესების კასკადი კი საგერის მუნიციპალიტეტში უნდა აშენდეს. პროექტის დადგმული სიმძლავრე 433 მეგავატია, ინვესტიცია კი 750 მილიონი დოლარია.
ყოველ დღეს წესრიგში ჩირჩება სხვილი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა. ნენსკრაჰესი ერთ-ერთი სხვილი საფუძველი ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობისა. იქაც შვიდათ მიმდინარეობს პროცესები, მიდის ახლა პროცესი ახალი კონტრაქტორის შერჩევის და ამასობაში გრძელდება ჯუბერში სამუშაოები დამხმარე ინფრასტრუქტურის მშენებლობის თვალსაზრისით. ეს არის ჰიდები, ეს არის გზები, ეს არის ამ ინფრასტრუქტურის აღდგენა შარშადელი წყალდიდობის შემდეგ და ეს მიმდინარეობს და ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ სხვა მსხვილ სადგურებზე. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის შემაჯამებელ გამოშვებაში შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის. დახმარება.